საქართველოს ვერავين ვერასდროს დააگیرავებს ეს არის შეურაცხმყოფელი მიდგომა ქვეყანას ყავს ღირსეული ხელისუფლება რომელიც კבילებით იცავს მშვიდობას და მოუგiddedობას ასე უპასუხა საქართველოს პრემიერმა ამერიკის პრეზიდენტის მრჩევლის ჯიექს ალევანის განცხადებას საქართველო არის 3000 წლისანი ისტორიის ქონი ქვეყანა ეს ქვეყანა არასდროს არავის არ დაუگیرავებია არ უკადრებია არა ის არ ამარტო დაგიერავებ ამ ქვეყნის 3000 წლის მანძილზე, არამედ არც სამ ტერმინებით საუბარი და საქართველოს ვერავინ ვერასდროს ვერ დააგიერებს. ჩვენ გქონდა 9-წლიანი პერიოდი, რომდესაც საქართველოს აგენტურამ თადა და მანქანაც არის ყეს ქვეყანა დაგიერავებული. დღეს ქვეყანა ხავს ღირსეული ხელისუფლება რომელიც იცავს, კ밀ები თიცავს ამ ქვეყნის შუद्धობას, ამ ქვეყნის დამოუკიდებლობას, ამ ქვეყნის სუвереინიტეტს და რა არჩეવાનીაფიქსირდა 26 ოქტომბერს. ეს იქნება სწორედ არჩეવાની ამ ქვეყნის დამოუკიდებლობის, სუвереინიტეტის სასარგებლოდ, შუद्धობის სასარგებლოდ ამ არჩევანს განაგებს საქართველოს საზოგადობა 26 ოქტომბერს. საქართველოს დაგირავება არის შეურაცხმელი მიდგომა ამ მრავალსაუკუნოვანი ისტორიის კონა ქვეყნის მიმართ. საქართველოს ისტორიის ნანძილზე არასოს არავის დაუგირავებია. ვერც ვერავინ დააჯერებს როგორც არ უნდა უნდა დდეს ეს ყველაფერი ვიღაცას. რაც ეხება ჩვენს ურთიერთობებს, ურთიერთობები გადაიტვირთება აუცილებლად, მას შემდეგ რაც გადაივლის ეს არჩენები და მას შემდეგ რაც დასრულდება ომი უკრაინაში, ვერავინ აღარ აკადრებს საქართველოს საუბარს იმაზე, რომ ქართული ხალხი პარტიზანულა ტყეში უნდა გავიდეს, სატყიდან უნდა იომოს გლობალური ინტერესებისათვის, ასეთ საუბრებს აღარავინ აღარ აკადრებს საქართველოს მას შემდეგ, რაც უკრაინაში ომი დასრულდება.